წლის დამცველთა ბანაკი ბერლინში 2016. აღნიშნული პროექტის შესახებ აგაგიძეს სახელმწიფო უნივერსიტეტში ეკოლოგიის მცველებმა პრეზენტაციაა გამართეს. პროექტი 17-დან 25 წლამდე ახალგაზრდებისთვის კონკურსი თვალისწინებს, რომლის ფარგლებშიც მონაწილე გუნდებმა წლის თემასთან დაკავშირებული გარკვეული აქტივობები უნდა განახორციელონ. გამარჯვებული გუნდისთვის პრიზი კი ბერლინში წლის დამცველთა ბანაკში მონაწილეობა იქნება. Координировать вуцебт საქართველოსი ამ პროექტს და დღეს სტუდენტებმა გაიცნეს უშუალოდ პროექტის შესახებ, რა ღონისძიებები შეიძლება გაატარონ, ასაკობრივი ზღვარი და ასე შემდეგ სხვა მოთხოვნები. Ვურჩევ ყველა 17-დან 25 წლამდე მოსწავლეს და სტუდენტს, ახალგაზრდას, რომელიც უბრალოდ აინტერესებს წყლის თემა და თვლის, რომ საქართველოში ეს ძალიან პრობლემა არის, გააქტიურდეს, იყოს უფრო აქტიური ამ ხრივ და გაატაროს სხვადასხვა სახალისო და კრეატიული აქტივობები და გამოვლინდებიან გამარჯვებულები, რომლებიც ჩვენთან ერთად კოორდინატორებთან ერთად საქართველოს წარადგენენ გერმანიაში, კერძოდ ბერლინში. ჩემდე ვაპირებ დარეგისტრება. ჯერჯერობით 3 წევრი ყავს და მე-4 წევრი გვინ. წყალი, ეს არის ერთ-ერთი საარსებო ადამიანის ერთ-ერთი საარსებო და წყალთან დაკავშირებით ყველა პრობლემა არის არა მარტო ჩვენი ქუთაისელებს, არამედ მთელი მსოფლიოს პრობლემა.